ორის მეტროზე ასპენტები გადაგწადით აი. არა, შეწამოდით. პირველი შენახარ მანდა? არა, პირველი. საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით მიმდინარეობს მზადება. პირადი შემადგენლობა დადებს სამხედროფიც, ასევე მონაწილეობას იღებს სხვადასხვა ქვედანაყოფების პირადი შემადგენლობა. მე მზადებით დღეს და გავდივართ მზადებას იმისთვის, რომ 26 მაისს დამოუკიდებლობის დღეს, რაც არის გეგმით გათვალისწინებული, ყველაფერი იყოს კარგად მომზადებული და მობილიზებული.